წმინდა მეორე დღე და დარწმუნებული ვარ დონარამ გაიღვიძა. Ach, როგორ გიკითხა? შენგენაცვალოს ბებო, ჩემო სიხარულო. ვინი გინაცვალოს? ბებო სიცოცხლე, ბებო დამდილაზე არ გელოდებოდი გოგო. მე ჩემო გულო დასულო, ჩემო. გუში ღამე მოვედი და არ გადაგვიჭე. მართლა? დედი კომიცოდა. და უთხარი არ უთხრა მე. შეგენაცვალოს ბებო, შენ ჩემო სიცოცხლე. მე გუში როგორ არ მითხარი? დამждები ახლა დელოდები არ. იპრანჭებოდი ხა? კაი, მე მოვწესრიგდები და მაგარი ბევრი რამე გვაქვს დასალაგებელი. შეგენაცვალოს ბებო სიცოცხლე. იმდენი ხარახურა ჩამოვიტანე ხალხო, იმდენი ხარახურა ჩამოვიტანე სოფელში. ჩემი მანქანა არის სავსე როგორც ყოველთვის, აი პატა მეუბნება ხომ სადაგროვებო და მართლა არ ვიცი სად ვაგროვებ, პროსტა გროვდება რა. ხო და ეხლა მოდი მოვწესრიგდები მე გადავივლებ პირსტავებან რაღაცა და მე დავიწყოთ ამ ყველაფრის დავაგებამ. შვინ არის? რა საკვარელი ვინმე კარ ბიჭო? მოდი. რაშენ პირველად ნახე ხო? რა შუგერმა რა დარქვა? არ ვიცი მე არა დარქვა. პარკი დაგარქვავით, ოჩ პარკი დაგარქვავით. რა საკვარელი ვინმე კარ? ვაი დღეს როგორ მოდი მოგებელო ხა უნდა მომეჩვიო იმიტომ რომ მე ჩემი პატრონი ვარ. კვანჩას დაუბანია ეხა შუფთა ვიჭია. აუ პატა გადაირევა ამას რო ნახავს. მოკლედ მეგობრებო გადმოვიტანე ყველაფერი მანქანიდან. უდიდესი პარკები და ეხა მე და დონარა ვიწყებთ ამ ყველაფრის დახარისხებას. პირველი ეს პარკი დავახარისხოთ. ვიყავი ახლა დონარა. ახლა დონარა ხარ ხო? დონარა და თავისი სპარკი. თქვენზე ფილმი უნდა შეიქმნას დონარა და სპარკი. მოკლედ აქა გვაქვს ეხა საჩუქრების ყუთი, თან დონარას ვაჩვენებ რა გამოუწერე ყველას ოჯახში და თან დავახარისხოთ მე საღამოს ბეშკენში უნდა გადავიდე მეორე ბებია და ბაბუასთან და იმათ საჩუქრებსაც გაჩვენებთ. დავიწყოთ ეხა საჩუქრების განხილვა, აქ ბებია ჩემი მიზის და შეაფასებს. ეს არის პაპასთვის საჩუქარი, მეთევზე ახატია. და ძალიან უყვარს თევზაობა რა, აი გიჟდება თევზაობაზე და მაგიტომ ძალიან მოეწონება. აბა შენ თუ იცი ეს სვისი საჩუქარი არის. ეს არის გულნაზი ბებოს საჩუქარი. თავიდან ვფიქრებ, რომ ჩვეულებრივი შავი ჭიქა. მაგრამ რამეც ხელს რო დაალევს და მაგას უყვარს ყავები და ჩაი და მთელი ამბები, გამოისახება მისი შვილების და შვილიშვილების ფოტოები. თვითონაც მოუნდა ეგეთი. შენც გინდა? არა, რა ვარ მინდა. ხა ვერ დაინახავ, რას დაინახავ, პროსტა შავია. კაი, მაშინ შენი ფავორიტი ფოტოები შევარჩიოთ და შემდეგზე რო ჩამოვალ, თან შენი დაბადების დღეც ახლოვდება, შენცაც დავამზადებინებ, რომ არ გაიბუდო, კაი? ყველა გამოგისახო, ნათი ან უკრი. აპა შვილიშვილები, რა თქმა უნდა. აჰა, სულ ყველა დავიტანოთ ზედ. ხო. ოკეი, ანუ შემდეგ ჩამოსვლაზე დონარასაც ჩავა. ეხლა უბრალოდ გუნდაზებებისთვის კაიხანია, მე არაფერი მიჩქებია და ეს არის კუზაჩკას საჩუქარი და დავაწერე კუზაჩკას ჩემი ბიძაშვილის ძალიან უყვარს პომადები ეს რაღაცა მაკიაჟები და აქ არის 12 თუ 15 ზუსტად არ მახსოვს ეს არის რა ქვია ტუჩის ფანქრები ყველანაირი ფერის და რომელიც გაუხარდება იმას გამოიყენებთ. ეს არის საჩუქარი ბიძაჩემისთვის. ვუთხარი რომ საათის გამოწერას ვაპირებ თქო, მაგრამ სულ მუშაობს ხოლმე და აი ამ საათებს ვერ ეგუება და ვერ იყენებს, ამიტომ სამაჯურს კიდე შევეგუებიო. სპარკი მოვიდა ჩემ ფეხებთან და ამიტომ ისა სამაჯური გადავწყვეტე ბოლოს. აბა შეაფასე შენ. რა კარგია, რა სამაჯური. სპარკი დამაცადე. აუ ამას უყურეთ. ეს არის ჟირაფი. ვაიმე, გატეხილა. დავაწევებ არა უშავს. დაწესებული. ისა, ბოლომდე არ არის გატეხილი, სულ ცოტა წესი. ისი არის ეგება. და აი ეს უნდა ესე გააკეთო და ჩვეულებრივ დადებ მაგიდაზე და ბაბუა ჩემი არის სათვალის მომხმარებელი და აი აქ აქვს სათვალის ჩამოსადები, მიხვდი? რომ არ დაეკარგოს სად დადებს ხანიკ დადებს ხანაკ დადებს და ამაზე ჩამოდებს. შემდეგი არის ნიაკოს საჩუქარი პატას მიშვილის, მაგრამ არ მახსოვს შიგნით რა დევს. ეს დაახლოებით 2 თვის წინ შევფუთებ. და არ მახსოვს. ეს ბიძაჩემისთვის არის მანქანაში რომ გამოიყენოს ტელეფონის დასადები. ასევე ბიძაჩემისთვის არის ეს რომელიც ასევე ადრე მაქვს შეფუთული და ზუსტად არ მახსოვს რა არის და მე ვიდეოს ბოლოს რო გახსნის გაჩვენებ რა იქნება და
ნატო ბიცოს საჩუქარი. ამაში უნდა იყოს საათი, თუ სწორად მახსოვს ცისფერი საათი, მაგრამ სხვა რა ჩავდე არ მახსოვს. ამიტომ ბეშკეში რომ გადავალ ხო გავახსნები საჩუქრებს და გაგაცნობ. აქ ასევე არის ეკრანის დამცავები ტელეფონებისთვის. წინაზე რო ვიყავი ჩასული ვკითხე, რომელი ტელეფონები ნახეთ და თითოეულს გამოვუწერე. ხო, მოკლედ ეს არის, აი ტელეფონი რო დაგივარდება, ხო, გადყდება ეკრანი დონჩი. ხო და მაგიტო ეკრანის დამცავი ეკრობა, რომ ბრონი დაზიანდეს და არა უშუალოდ ტელეფონს. აბა ძალიან სკელები ეგენი. რა თქინა შენი აბა? რა მას გამიკეთე, ეს ძალიან სკელია. ეგრე არ ხდება შენს ტელეფონსაც მოერგოს და იმაზეც კონკრეტულად. აბა ეგ შენ ტელეფონისა? ეს მათ ვკითხე მოდელები და ისე გამოუწერე. და ეს გამოუწერე იმას რა ქვია, გულნაზიბებას, ეს არის გულნაზიბება და ეს არის ავტოპაპა. მართლა თუ არა, просто ფოტო იყო რა. ეს ვიდეო უკვე ჩავწერე და სავარაუდოდ მაგ ვიდეოს ჩავსვა მაგ ვლოგში. ალბათონი ეკაიქიმი გაგიჟდება. თქვენ რითიანებივრებთ ხოლმე მეგობრებო დედებს, აი დედაჩემი მაგალითად გიჟდება ჩანთებზე და რამდენიც არ უნდა აჩუქო, მაინც ყველაზე მეტად ჩანთით იქნება ბედნიერი. ამიტომ გადავწყვეტე რომ ახალი ჩანთები გამომეწერა და მოდით დაგათვალიერებინებთ. პირველი როგორც ხედავთ არის ეს, თეთრ ფერში შევარჩიე ყავისფერი დეტალებით, გამოვიწერე შიენიდან, აუცილებლად დავურთავ სკრინს, რომ თქვენს ნახოთ თუ გამოწერის სურვილი გექნებათ და ვიდეოს ბოლოს აუცილებლად გაგიზიარებთ ფასდაკლების კოდსაც, რომ უფრო ნაკლებ ფასად გამოიწეროთ. შიგნიდან გაჩვენებთ როგორი არის, აქ ერთი ესეთი სათავსო აქვს და მეორე მხარეს ელვის გარეშე აქვს სათავსო. შემდეგი ძალიან ლამაზია, რაღაცნაირი მუქი შინდისფერი არის, საოცრად ლამაზი ფერია, გიჟდები ამ ფერზე და ძალიან ლამაზია გარედან. ეს აქ ჯიბი არ არის, ხო? აქ დეკორატიული ჯიბი აქვს. ამ კონკრეტულ მოდელს არანაირი სათავსო არ აქვს შიგნიდან, ამიტომ თუ გამოიწერთ, იცოდეთ, რომ შიგნიდან არაფერი არ დაგხვდებათ. შემდეგი აი ასეთ ფერში გვაქვს, როგორც მახსოვდა, ესეთი ფერის ჩანთა არ აქვს და მეთქი რატომაც არა, ამიტომ გამოვუწერე, ესე გამოიყურება. თუ რაღაცა იცოდეთ, რომ მხოლოდ ერთი სათავსო აქვს. საკმაოდ ტევადია ესეც, ვფიქრობ, რომ თავის ნივთებს მოათავსებს ისე უპრობლემოდ, ამიტომ ესეც ძალიან მომწონს. შემდეგი გახლავთ ეს მოდელი, მახსოვდა რაღაცნაირად, რომ ესეთი ფერის ჩანთაც არ ჰქონდა და მეთქი, მოდი ყველანაირი ფერის ჩანთას ვუყიდი, რაც არ აქვს საერთოდ და ამიტომ შევარჩიე ეს კონკრეტული ფერი. ნახოთ ახლა სათავსოები თუ აქვს, აქ უკვე ჩემი რაღაცები არის. ეს რა თქმა უნდა ყველას მოხვება, რომ ცოტა დიდი გადასაკიდებელიც ჰქონდეს და ამას აქვს ერთი პატარა სათავსო. აი ასე გამოიყურება. შემდეგი კი გახლავთ ესეც იგივე ფერი არის, ცოტა სხვანაირი სტილი არის, როგორც ხედავთ. ამასაც აქვს ერთი სათავსო და შედარებით უფრო პატარა ჩანთა. ხო, მოკლედ სკრინები და კოდები გაჩვენეთ, თუ როგორ უნდა დასერჩოთ თითოეული მათგანი შიენზე და აი ახლა აქ გამოჩნდება ფასდაკლების კოდი, რომელიც უნდა მიუთითოთ კუპონის ფანჯარაში, აი გადახდის დროს ამოგიგდებთ კუპონის ფანჯარას და იქ უნდა ჩაწეროთ და დააკლდება 15%. დამწერთ ყველაზე მეტად რომელი მოგეწონათ. გაჩვენებთ დედაჩემისთვის გამოწერილ ჩანთებს. ეს პირველი არის, ესე ლურჯი ფერის არის, ეს რატო დაიკუჭა. საკმაოდ ტევადია, ეგას თავარი მოთხოვნა არის ხოლმე, რომ ტევადი იყოს ხოლმე ჩანთები და საკმაოდ ტევადია და ყველაფერს ჩადებს, აბა დონჩიკი ჩეკ გავაკეთოთ. ვაიმე, სპარკი გცე! კარგია, ხო, კაი, აი, კაი ხარისხია. კი. შემდეგი აი ესე გამოიყურება. ეს არის ეს ამაზე უფრო მაგარი რეაქცია ქონდა. შინდისფერი მოდელი არის, ეს უფრო აი დაწნული სტილი არის, ნახე ძალიან და ეს ძალიან კარგები არის. ხო. ხან ეს დაიკავის, ხან მეორეს. ექიმია ბაბუს ქალიანა, ჭირდება. შემდეგი ეს რაღაცნაირად თითქოს ჩემი მეორე ფავორიტია. ის პირველი უფრო ლამაზია და იმასაც გაჩვენებთ რომელი. ესეთი თეთრი არის, რაღაცნაირად ძალიან ექიმური, რაღაცნაირი, არა? ყველაზე ნაღდი ეგ არის. ისედაც მოეწონება სამედიცინო. სუპერ. სუპერია. სუპერია. და ჩემი ფავორიტი, აი ნამდვილად ეს ჯერ მარტო ფერი ნახე. დიდი სივრცეც არის შიგნით. და ანუ აი ყავის არის, ეს დეკორატიული ჯიბია, მართალია რეალური ჯიბი არ არის, მაგრამ ვინ უყურებს მაგას ან ლამაზი. მოკლედ ეს ეგასთვის არ გამომიწერია, ეს ჩემთვის მინდოდა, მაგრამ მომივიდა 9 სანტიმეტრით პატარა.
თან როგორ ვხედავ არც იწელება, ანუ შანსი არ მაქვს. ამიტომ გადავულოცავ ეკას, მაგრამ ეკას აქვს 36 ფეხი და ეს არის 38. სავარაუდოდ ცოტა დიდი ექნება, მაგრამ დავულოცოთ რომ მოვასინჯოთ და ვნახოთ როგორ მოეწონება. აბა გადავედით ახლა ამ უზარმაზარ პარკზე, აქ ბევრი ნაგავის და რაღაცა ეგეთებიც არის და თან გადავახარისხებთ. ეს სოფლისთვის წამოვიღე, იქ აღარ ვიყენებდი. უი, არ მიფიქრია რომ შენ აიღებდი. იცი რა კაი ღონგოლაკია? აი, კარფურში მიყიდა ეკამ და იქ იყიდება ეგეთი ღონგოლაკოები. ეხლა შენ არჩიე პარკებისთვის ცალკე პარკი, იმიტომ რომ ამანათების პარკებს არ ყრი ხოლმე, რაღაცეებში იყენებენ ხოლმე სოფელში და ამიტომ აქ მაქვს ხოლმე და ძალიან ბევრი პარკი მაქვს ამანათები. აი ესეთ შეფთვაში ყოლაზანისთვის არის. აუ ვიცი რა, როგორ შეგიძლია რომ გააკეთო? ამას რო გააკეთებ, შეგიძლია ხორცის ფენა გაუკეთო, ერთი დაჭყლეტილი პომიდორის ფენა და ერთი ყველის ფენა. მე მგონი ეგრე აკეთებენ. მაგრამ მე მზარეულობაში გამოწყობა არ უნდა. გამოწყობა როგორ არ უნდა? აი ასეთი გამოდის, რაც ნახat შეახატია. ანუ მე და გვანცამ დავინახეთ ეს, საერთოდ არ მივაქციეთ ყურადღება და გვეგონა რომ რო გავხსნით ეს დაგხვდებოდა და ავიღეთ ეგრევე ვიყიდეთ. ანუ კომენტარი არ იყოს ამაზე. ლალდეიდა ხო არის მასწავლებელი და მასწავლებელი აწერია იმას რა, ეს არის პასტების, ფანქრების, საშუალების და ეგეთ რაღაცეების. ჩავდა მე იმ ჩანთაში. კიდე არის ესეთი თიჩერა წერია და აქ არის წიგნები და გასაღებზე ჩამოსაკიდებელი არის. და აქ არის კიდე best teacher-ო. დანარჩენი უკვე არის კვერცხების ჩასაწყობები, მე სოფლიდან რო გიგზავნიან ხოლმე კვერცხებს. ფოტო იღება ხოლმე, ვარდინა კვერცხები. ხო, და აქაც ამანათების პარკებია. ძალიან ბევრი. აუ, ძლივს რა. ორი თვე მეწყო სახში და იმხელა ადგილს იკავებ და ეს ყველაფერი და ძლივს ჩამოვიტანე. წავედით ახლა ბეშკენში და ბეშკენლებს გადავუტანოთ რაღაცეები. ახლა მივდივარ მეგობრებო პაატასთან, უნდა გადმოვიყვანო რაღაც საქმეები გვაქვს და თან მე ეს მანქანაც დასალაგებელი მაქვს. და მინდა ასევე რომ გადამიღოს ფოტოები, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია ფოტოები არ გადამიღია საერთოდ. და ჩემი ინსტაგრამი ვისაც გაქვთ გამოწერილი, შეამჩნევდით რომ სულ დარბაზში გადაღებული ვიდეოებია, იმის იქით არაფერი არ ხდება და მინდა რომ როგორც ნორმალურ ადამიანებს აქვთ რაღაცა ფოტოები, მეც მქონდეს ცოტა ფოტოები და მეთქი ბარემ სოფელში ვართ, გადასარევი ამინდია, თბილა, მზეა და მოდი გადავიღოთ ფოტოები თქვა და ამიტომ გადმოვიყვან ახლა. ეს გზა კი იცით თქვენ, პაატასკენ რომ მივდივარ ხოლმე ამ გზას გავდივარ და ძალიან მიყვარს, აი რაღაცნაირად სულ სიმშვიდეა, ცოტა მანქანებია და აი ბუნება არის ულამაზესი და თან განსაკუთრებით ეს პერიოდი მიყვარს, იმიტომ რომ იღვიძებს ყველაფერი იმ ცუდი და ცივი ზამთრის შემდეგ. რა საყვარლები ხარ ახლა? ხო, შენ თავს ნახავ, იცი? ეს არის შენი სახლი, რო ვიცოდე? აჰა. ის ბებიამის სახლია. აჰა. ოკეი, ამის მერე მეცოდნება და მოგისიგნალებ ხოლმე, კაი? ეს პარკი უნდა გაგაცნო, დამოდი. სად ხარ ბადორო? დონარისთან იქნება ეხა, მთავარ პატრონთან იქნება. კოჟა გორელია. მოვედით მეგობრებო ბეშკენში. პუსიკა. სად არის კუზაჩკა? ეს შენი საჩქარია. მოიცა ნატოვიცას სად არის? ეს ნატოვიცას. ეს შენია? გასაყვარია. მე და გვანცავ შევფუთეთ. ემუდან გამოვიწერეთ შესაფუთი ქაღალდები და. თუჩის მანქანები. აუ ყველანაირი ფერი წამოვიღე. აუ რა მაგრებია. გასაყვარლობა არის მაგრამ. რა საყვარელია ნახე. ხო. აუ მადლობა. არაფრის. და მეჩინგებ ხოლმე პომადებთან. გაიჩქედეთ. უჩის პანკრებაჩკი. უჩის პანკრები. აჰა ეს შენ. მომი დარჩა. მე შენ გენაც აი კიდე რამე გინდა შენ? ეს შენი არ არის, ეს დედა შენის არის. გები სამაჯურია და ცეფი, ჩემი თვალისფერი. რა ლამაზია. მე რატომღაც მახსოვდა რომ ცისფერი გიყვარს.
ანუ სწორად ვახსოვდა? აქ მგონი შენი სახელის ის უნდა იყოს. აი კი, ეს მანქანაში უნდა ჩამოკიდო. აუ, ძალიან ლამაზია. აჰა, თან გიხდება ცისფერი. სიტყვით რა ისეთი ფერი ჩაიცი. კა. საღურეებიც აქ, მოვეჭერი. სად გავიკეთე მოიცა. აჰა. აუ, ძალიან ლამაზი ფერია. მიცე. ეს შენი საჩუქრები. გავხსენი. აქ არის სათვალის ჩამოსადები. რა არ დაგეკარგოს სათვალე. ცხელი წყალი უნდა ჩაასხა. ცხელი წყალი. მოიტანია. ვთხარი. მაშინ მედავლე ხოლმე ამით ჩაისკო და ჩავასხი ცხელი წყალი. ესე როცა ცხელი წყალი ჩაასხა მაშინ რა საღარ გიგონებია აუ მაგრა დოქტორ თან თვითონ უკეთდება ამ დროს რა ჟირავს სათვალეები დიეტაზე დადექით ყველა დადექით დიეტაზე ვისეუნებ ჯიბეები ამოილაგე ერთი გაჩერდი ხალხ საჩვენე ვისეუნებ ამა შეხედე რა დაემართა შოკოლადს გოგო გაასხა შოკოლადე ბაბუ აუ მართლა ყველაზე აუ ბაირა შარვი აი ნახე აი ვიძობობცა 1 კილო ტიკეζეც გისმია გოგო ეს არის ბაბუა ჩემის ველოსიპედი და ბავშვობაში ვკატავდი ხოლმე ხა ძალიან დიდი ხანია არ მიკატავია საერთოდ არ ვიცი ამ ხელა ველოსიპედს როგორ მოვერევი ძალიან დიდია არ ვიცი კადრში რამდენად აღიქვამს მაგრამ მოდი ვცადოთ ნახოთ აბა ზარი სამხელა ობოლოს როდის იჭი მე უკვე ერთ ხელით ვკატავ. პალატას ქროლით შემომიერთა. მოდი ვინ გაასწრებს ბუ. აუ ეს ცოტა ნელიველიკია. Wait. აუ გიჟდები ველოსიპედზე ძალიან მიყვარს. მე რა უნდა ვიყიდო რა ერთი კარგი ველოსიპედი. რატო არ უნდა მყავდეს. კაკი მოტრიალდები ახლა შარვი? რა კიდე კნოპკა დააჭერ ხელს. მარჯვენა მხარეს რო აქ? მარცხენა ტორმოზია, ოღონდ ეს კაცარ დააჭერ ხოლმე ტორმოზი. მარცხენა ტორმოზი, მარჯვენა გაზი? ხო, ეხა ჯიბეს ჩაიგდება. ოკეი. ვცვლით მეგობრებო ტრანსპორტებს. ეგრევე რა ჩააჭერ ზალმიდი. მეორეა ტორმოზი. ეფიცები ძალიან სწრაფია, ნახე. ოჰ, გაქრი ისესა. დავბრუნდით ბეშკენიდან და ეხლა უნდა წავიდეთ სტადიონზე. პატამ უნდა ითამაშოს ფეხბურთი და მე ჩემი როლიკებით უნდა განვაახლო ისევ კატაობა. ჰიჰი. პატამაც დაიწყო თამაში. მიყვი საქამდე რო არ ძინავს. სტიკერები მოუკანე და ხელზე იკრობს. ვაი, ეგ არ არის ხელის სტიკერები? ხელის სტიკერები უყვარს? სტიკერები არ არის ძიებ. ეგ კარადაზე უნდა მიიღო. ოკეი, ხელის სტიკერები თუ გიყვარს, მე ხელის ეს გამოგიწე. უყვარს ბეჭდები?
ხო, ჩემ ბავშვობაში იქ იყიდებოდა ხოლმე აღთქმას, რომ საფრთხეზე ის არის ხოლმე კაშკი. ძვირი ღირდა ხოლმე და ვერასდროს ვერ ყიდურავდი. ძვირი კი არის ვენდროს ხოლმე ძვირი თორა. ხო, თორე ახლა რაღა არის. ძვირი კი არა, ფული არ მქონდა რა. ფული არ მქონდა საი. 5 ლარით მივდიოდით ხოლმე და ესა. არ შეიძლება არა. ხოლმე ვერასდროს. შენ დიდი გოგო ხარ. ხო, ეხლა არაფერი აღარ მოგიო. მაგხელა ხო მოგჯდება. მასწავლე თამაში. ოკეი. დავიწყოთ. მე ჩავდი ვარ? სამი სხვადასხვა კარტის განაწყობილი ერთი კარტია. ხო, რაიკო. გოგი. გურა ქენი ხა ეს ვითომ. ой. ნახეთ რა სილამაზეა. ეხლა არის დილის 9 საათი კახეთში. ნახოთ აბა ჩემო ბისკვიტმა თუ გაიღვიძო. სპარკი. სად ხარ ბიტო გვიძავს ისევ არა გაიღვიძე უკვე. აი მე ჩემი ვადარა. კახეთ გეძინა ბიტო. აი. წამომიწვა ეგრევე მომეფერეო. უი კაო. უი. სად არის შენ მომთავარმა პატრონმა? ჯერ არ გაიღვიძა? უი, ის პატარა. ის პატარა ვინ არის? უი, შეგჭამ. გამომეკითხე. დღეს მაქვს მეგობრებო დარღვევის დღე. და ეხლა ვფიქრობ რა ვჭამო. დონჩი კი გარეთ არის რაღაცას ჭამს უკვე და მე დავჭამო. ეხლა უნდა ვჭამო შემწვარი კარტოფილი, საქონლის ხორცის კერძი არის და რა თქმა უნდა ჩემი საყვარელი კოკა-კოლა ზერო, რომელსაც ყოველ კვირა ვსვამ ხოლმე ტოქსიკურად. ой, მე გადაიდამ შევა და თუ მოგარტყა ტაკოზე მე ნახე ჟენა. გავიქეცი. დასალაგებელი მქონდა მარტო მეზარებო და დონარი ამოვიყვანე ძალით და ამას გავაჩერებდით ქვემოთ? ამოხვა ეგრევე კუდი. ეს პაწია ნიკოსია. მოიტაკრა. აუ ეს კაი ისეთია რა. აბა. კაი თბილი ნასკები. ვაი მე კაია. ოჰო. სალი გავგალომსა. სახალხო ნასკები. კაი ისინია ბუხუნები რა. მე რა არის პეპრეს? ვაიმე, ძალიან პატარაობის დასასმელებია ნიკოსი. არ გამოჩნდა ეს ფიცარი. იქ კარგი რო ვივაჩე იმაშია და ის არგებს მაგასა. აუ მე მომეც პატა გამიკეთებს. ხო და აი რო ჩავარდი გაგამდანიკა. და გამოიღე ერთი წაიჩარო და წამოიღე. ბაზაკ სუახლებს ყიდულობს და ძველები აღარ უნდა. სერიალურ ტიპოსაჩოს და ახლა უნდა მოიყვანო ვისაც გოუჩდა. იბოი და ძლივს გადაარჩუნეს შემდეგ იმაზეო. რაზეო? ყოველ ზაფხულზე ირუჯებოდა. სოლარიუმში? სოლარიუმში. ეგ სოლარიუმში. ზეზე. უნდა შევისხა შესასხამიროა. არა ბებო, არ გიხდება რა. შენ რა იცი? რა არის შავი არის კაბო გაჭავდი კაბო რა გიხდებოდა. ძალიან მიხდებოდა კუნთები, კარგად მეტყავოდა. მე რაც მეზარება კუნთები უნდა ეთყობოდა. დაანებებ მაშინ სამსახურს თავს და შენ მარჩინე პენსიით. არ გჭირდება შენ კუნთების გამოჩენა. შენ ამუშავე? აბა როგორ ვიმუშაო? იმუშავე კაცო, შენ ვამბობ კუნთები ჭედდებაო. უბრალოდ მქონდეს და არ გამოვაჩინე. გადმოალაგეს, ესე იგი, მე წასული ვარ და ჩემი ოთახი აქციეს საწყობად. ორივე ძალ დედამთიმმა. ეგერმა დაულაგო დედაშეს და დაუწყო გეტრე.
მე თან დავინახო ხარახურები შემომიტანოთ აქ. ვიფცინე ხარ. ოთახი კი მივალაგეთ მეგობრებო, მაგრამ ეხლა ამ ოთახებში არის მტვერი. მოვიტანე აქ პოლის ჭოხი და ტილოები და უნდა გავასუფთავო, გამოუწმინდო ყველაფერი იდეალურად, იმიტომ რომ დედაჩემს ამისთვის არ სცალია ხოლმე და მე ძალიან მიყვარს რომ ეს ოთახები სუფთად და გაწკრელებულად არის ხოლმე. არც ახლა არის ჭუჭყიანი, უბრალოდ იატაკი აშკარად საჭიროებს ყურადღებას, ასე რომ დავიწყოთ. ეს ოთახი მოურჩი, გავაწკრიალე, ეხლა გადავიდეთ ჩემს ოთახში. მოურჩი ჩემ ოთახსაც და ისეთი კმაყოფილი ვარ, ისეთი კმაყოფილი თან აი აქ წინა ჩამოსვლაზეც, იმის წინა ჩამოსვლაზეც და კიდე იმის წინა ჩამოსვლაზეც სუ პარკები ეყარა, იმ ტანსაცმელებით სავსე და ეხლა ეგინიც რომ დავალაგე და მოვაწესრიგი, აი ორმაგად კმაყოფილი ვარ. გადმოვინაცვლე გარეთ, გასაწმენდი იყო აივანი და მაგასაც ვაწკრიალებ, უკვე აქამდე ვარ მოსული. ეს ნაწილი დამრჩა, აი აქეთ. ამასაც მოვრჩები 1-10 წუთში და მერე უნდა გავრეცხო ტილოები, მე დედაჩემის ოთახი უნდა გამოვწმინდო, გვანცას ოთახი და კიდე ერთხელ მინდა რომ ეს მთლიანად გამოვწმინდო, იმიტომ რომ ერთხელ არ ეყოფ ამას, ორჯერ მინდა კარგად ხარისხიანად. აბა წავედით, ეხლა დავიწყოთ დედაჩემის ოთახი. ჩემი დის ოთახიც მოვრჩი და ეხლა კიდე ერთხელ აივანი. არ მაქვს. კაი მეორე. შენ გამწყვეტი არ გქონდა. იტყუები. არ გიტყუები მართლა არ გქონდა. რაღაც თვალებში შემოხედე. არ გქონდათ. იტყუები. არა მაგდა ხა. ეხლა დავსერჩავ მთელ სახლში. კოვა ხასა. ჩემი დამწყარი. კაკია შარვაჭირა თამოხტხული. მათყარა თვალები გქონდა. ხოლო გამოვიდა. ამხელა რატომ მომიტანე? არ ღვევ? აუმესად მანუშია. ერთი წამით შეიძლება. ეს ამათ შემითხეს რომ განჯემრიელებია. საინფორმაციო წვა მომხონდა. შავი შოკოლადიანი ქოქოსიანი და თეთრი ქოქოსიანი. ანუ შინით აქ უყურე ქოქოსის კრემი. მარწყვი აქვს. მარწყვი არ აქვს, მარლინა აქვს მე მგონი. ბაუნტი აქვს, ბაუნტი ქვია. ოი, ამასაც ბაუნტის კრემი აქვს შეგეთ. ამ დამწყარს ქვია ბაუნტი? ხო. მე მგონი. დიდად არ მოგეწონა მშრალია, ხო? ეს მშრალია. აუ, გიხდება. ეკადეიდა. მიდი, პირდაპირ გამოგლიჯო. აბა გოძი გადა. აუ, რაღაც ხილაკი არ უნდა კონდეს. მაგილა ჩვენები ხა ზუსტად. მოდი შემეჭერე რაღაც და მივიზამ. მე რას ვამბობეცი? მოდი სულ. აბა გამოიცანით, ვინ უნდა დავბანოთ? მოდი აქ, მოდი. არა. იქ ვიყიდე. და მე აი, შად ვიდი ხარ? ჯეში დაბანი და მე მე გაჩერდა ჯობია მეტაკის. რაკაკია, რაკა. თავზე არ გააცხა კამერას. თავზე არ შეიძლება. რატო? ანუ თავზე იმასაც. ბიჭო, სად მიდი? გვანცადეიდან მოგიტანა ეს შამპუნი, ბიჭო? გულია უჩქარდა? ერთი წამის პარკულო. კარგად. შენ რა სოღლუტო ხარ პარკი ხა? რა არის? არ უყვარს ბანაობა? ვის უყვარს? მან ჯერ არ ხოლე როგორ ხომ? პარკი გაჩერდი ახლა. კაკი ხო, რო იყო ბიჭო. თბილი წყარია და გბად. ქარმო მოხელი. კაკი არა მოხდეგლა. ახლა ბოლო დავლება რა და კიკო.
ცოტა გაწყარდა ახლა. მიეჩვია. კიდევ მივხვდი რომ არაფერს გიშავე? კიდევ ეგ გია ბიჭო. ახლა კესია მონეს თბილი წყალი. ახლა აღარ ამოვაქერა. ჩაჯდა ახლა და ჩაჯდა всё. ეგ ჩაჯდა თავად. ისეთში დაასწრება ისე დაბანე. ამიტომ ხარისოთ. აჭაქვიდე ცოტა ხანი გაგამშრალი და მე ეწაკი. ვეგ იყო გარეთ გაჩედი. უცელზე ყველგან და ეგ ბაბო თავი ბიჭო ყურები. ჯუბალავა თუ არა? ხე. წადი ახლა მოგაზე და დაეშვი ბირჟაზე. ჩემი თაროც ვიპოვეთ. აი აქ მაკლდა. ნახეთ. ეს კარადახო დაშალეს რემონტი რო იყო და აქ არის ისინი, რადგან თარო უნდა დაიტოს და ეხა ერთმანეთზე მაქვს შეყრილი ყველაფერი, იმიტომ რომ ეგ თარო არ მქონდა და ეხა მაგასაც მოვაწესრიგებ. ესეც ასე ყველაფერი თავის ადგილს დაუბრუნდა და იდეალურად დავალაგე. კაბები ერთად არის, შორტები ერთად არის, ზედები ერთად არის, ჯინსები აქეთ ყველაფერი ერთად არის. მოკლედ სამაგად ყოფილი ვარ. ეხლა ვარ მეგობრებო პატასთან, ისეთი კაია მინდია და ისეთი კაია გარეთ ყოფნა, რომ სახლში ვერ ვჩერდები. ეს ახალი ქუჩა, ახალი გზა, რომელსაც წინა ჩამოსვლაზე ჯერ კიდევ აგებდნენ და ძალიან რთული იყო აქ მოძრაობა, მაგრამ ეხლა დაასრულეს და გაპიწყინებულია. ძალიან ლამაზად ჩანს კავკასიონი აქედან. აი მზე არის და რაღაცნაირად აი ძალიან ლამაზია და რავი, აი როგორ გავახანგრძლიო აქ ყოფნა, უკვე იდეები აღარ მყოფნის. ეხლა მეგობრებო მივდივართ კაბალში, უნდა ვიყიდოს თეთრი ქვა საფლავისთვის და გვითხრეს რომ კაბლის დიდ ბაზრობას რომ გავწდებით, მერე იყიდება, ამიტომ ნახოთ აბა თუ მივაგნებთ. სხალგორში არა, ბუარა. არ არის ხო? აქ არ გქონდათ არსად აი ამ ქარხნებში და ეხლა უნდა წავიდეთ მსხალგორისკენ, გვითხრეს რომ იქით ექნებათო. მოვედით და აი არ ვიცი, მეტი თვალსაჩინო როგორ შეიძლებოდა რომ გაეხადათ რომ აქ იყიდება. გზაჯვარედინთან ძალიან ახლოს არის ეს მაღაზია. და ღამდა მეგობრებო მესახში ვიყავი ამ დრომდე პატა უკვე არის სტადიონზე და მომბიზრდა სახში ყოფნა მეთქი წავალ ისევ როლიკებით გავერთობთ თქო თან დღეს ბოლო დღე მოხს სოფელში ყოფნის ხვალ უკვე დღის პირველ ნახევარში უნდა დავბრუნდეთ თბილისში იმიტომ რომ საღამოს სტუდიაში ესტება აერობიკა მოგვს ჩასატარებელი ამიტომ წამოვედი ახლა და ვიკატავთ მოკლედ სტადიონზე კარგად ვიკატავე მეგობრებო მაგრამ მე ცოტა წვიმა დაიწყო და დაიშალდნენ ესენი და მე რაღაცნაირად კატაობა არ მეყო. ამიტომ გადმოვინაცვლე ახლა პატას ქუჩაზე. ახლაც დაგებულ გზას ვამოწმებ. იქ ჯობდა იქ უფრო რაღაცნაირი სრიალა ზედაპირი იყო და მარტივად მოძრაობდი, მაგრამ ჯობია რომ ესეთ ზედაპირსაც შევეჩვიო. ახლა არ დაახლოებით ღამის 10 საათი. არ მინდა სახში წასვლა. არ მინდა რომ დავიძინო და დღე ოფიციალურად დამთავრდეს. დღეს კიდე გავაკეთებ სავარაუდოდ
რაღაცებს, მაგრამ ჯერ უნდა ვიტაკავ და მოვიბეზრო როლიკები. თუმცა, იდეაში შორს ჩამოსვლა არ მიწევს. სადღაც ორ კვირაში კიდე ჩამოვა. რო იცოდეთ ამის შემდეგ რა მაგარი ვლოგი გელოდებათ. Quindi როგორ არ ვიქცევით. ეს რა ქენი გოგო. ეხლა ბავშვი მეგობრებო, სავალო ჯამში 2 საათს ნახევარი ვიდექი როლიკებზე და ძლივს მეყო, ძალიან კაიყო. ღამის 12 საათი დაიწყო მეგობრებო, თითქმის შუაღამეა და მოვედით ეხლა 3 რიცხავზე, უნდა გავრეცხოთ ეკას მანქანა, იმიტომ რომ არის გასარეცხდა და დედაჩემს არასდროს არ სცალია ხოლმე ამ მანქანის გასარეცხად და ნახოთ მე ენერგიები თუ დაგვრჩება, ჭიაკოსაც მივაყოლებთ. ჭიაკო დიდად გასარეცხი არ არის. და არ მაწუხებს ხოლმე ზოგადად გასარეცხიც რო არის რა მანქანის ჭუჭყიანობა არ მაწუხებს ხოლმე მაგრამ ხო ნახოთ თუ ენერგიები დაგვრჩა ამასაც მივაყოლებთ მე როგორც ყოველთვის რა თქმა უნდა ინტერიერის მოვლა მერგოწილად მოვიტანე უკვე ხე ჭემაით ყოველთვის დამაქვს ხოლმე საჭირო ნივთები ყველანაირი ტილო მაქვს ყველანაირი მოვლის საშუალებები და მივხედოთ აქაურობას პატა ამასობაში გარედან მიხედავს და დროს მოვიგებთ ეკამ დამირეკამ სათხართო და მეთქი მანქანას გიესხავს თქო და ძალიან გაიხარდო ეს კი გავრეცხეთ და გავაწკრიალეთ მეგობრებო და ხოთზეც ვართ მეორე მანქანისთვის მაგრამ ხურდები აღარ გვაქვს და აფენშიც უკვე აბსოლუტურად ყველა მაღაზია დაკეტილია სადაც შეძლებდნენ ჩვენი ფულის გადახურდარებას პატა წავა ჩემი მანქანით სახლში მე წავალ დედაჩემის მანქანით სახლში ხო და ხვალ უკვე დავეშვებით თბილისში გათენდა მეგობრებო ორშაბათი დღე ბრუნდებით თბილისში, ძალიან კაი იყო კახეთში, ძალიან ვისიამოვნე და არ მეყო, მაგრამ მალე დავბრუნდები. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო, დამიწერეთ ლურჯი გული რომ მივხვდე რომ მიყურეთ და მომავალ შეხვედრამდე.